მოგესალმებით, ესეთ ცოტა უჩვეულო ფორმატში რადიო ჭრელი რადიო და მისი წამყვანები დავით დარჩიაშვილი და გიორგი მელაძე. ეს ჩვენი გადაცემის დებიუტია და ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ამ გადაცემას უყურებთ, გთხოვთ შეგვიფასეთ, გვირჩიეთ, ჩვენთვისაც ცოტა უცნაური და ახალი გამოცდილებაა და სიამოვნებით მივიღებთ თქვენ შენიშვნებს. რადიო კი დავარქვით გიორგი, მაგრამ რეალურად ვიქნებით სოციალურ ქსელებში, გვექნება ჩვენი გვერდი და იმედია რეგულარულად გავალთ ხოლმე. ჩვენ გვყავს კიდევ ერთი წყვილი, რომელიც ჩვენთან ერთად აი ამ საუბრებს მოამზადებს, მარია გეგეჭკორი და დათო პაიჭაძე და შემდეგში ისინიც ჩვენთან ერთად იქნებიან და დღეს გვყავს სტუმარი და ყოველთვის გვეყოლება ხოლმე სტუმარი გიორგი წარუდგინე, მომავალ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ჩვენი სტუმარი. აი დღეს ძალიან კარგი გოგო, ძალიან კარგი ადამიანი, ჩვენი სტუმარი ფოკი ფაჩულია, რომელთანაც დიდი ხანია მეგობრობთ, მაგრამ შეიძლება ბევრმა თქვენგანმა უკვე გაიცანით როგორც ზამთრის მარაგის ერთ-ერთი აქტივისტი და გადავწყვიტეთ დღევანდელი თემა სამოქალაქო აქტივიზმის 30 წელი გამოცდილება, რომელსაც ახალგაზრდები სწავლიდნენ, აი ამ თემაზე სწორედ მასთან გველაპარაკა. როგორც აქტივისტთან გამოცდილება აქვს ფოკის როგორც სამოქალაქო აქტივისტში, პოლიტიკურ აქტივისტში, ისე აი ახლა საქველმოქმედო საქმიანობაში ჩართული თავის მეგობრებთან ერთად, ამიტომ ვფიქრობთ, რომ შეუძლია აი ამ თავის მრავალმხრივი და მრავალფეროვანი გამოცდილებიდან გამომდინარეც გვესაუბროს. ეს თემა რატომ შევარჩიეთ? ალბათ იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს არ არის დრო, როდესაც ქვეყანაში ეს აქტივიზმი არ დუღდეს, ხო, სხვადასხვა ინტენსივობით, ვთქვათ, მეტი ან ნაკლები, თუმცა ძალიან ბევრი ყავს კრიტიკოსიც, ძალიან ბევრი შეიძლება იმედგაცრუებული ადამიანიც არის ამ ყველაფრით და აი დღესაც ისეთ ცოტა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, დეპრესიის პირობებში, აი თუნდაც ზამთრის მარაგი, რაღაც სასიამოვნო სიახლედ გამოჩნდა საზოგადოებაში. გიორგი, შეიძლება მე გარკვეულწილად განვასახიერებდე იმ საზოგადოებრივ დეპრესიას, იმიტომ რომ ბოლო დროს ძალიან ისეთი შემთხვევიდან შემთხვევამდე თუ მაქვს შეხება საზოგადოებრივ აქტივიზმთან, თუმცა მოდი ვისაუბროთ იმაზეც, რას ნიშნავს უფრო ფართო გაგებით აქტივიზმი და სულ არ ვიცი ზამთრის მარაგი რა არის. ამიტომ ცოტა ასე ვთქვათ, გარედან შემოგხედავთ და დაგელაპარაკებით თქვენზე. კი ბატონო, მაშინ ჯობია რომ რაღაც მცირედ იქნებ წარადგინო ფოკი შენი, ესე იგი ეს ჯგუფი, ეს ინიციატივა და დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით და კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენს რადიოში. გულშემატკივრად მგონია რომ თქვენ რასაც აკეთებთ, ესეც ხომ აქტივიზმია, ამიტომ რაღაც soulmate-ები ვართ აქტივიზმის საკითხებში და მადლობა. მოკლედ, ზამთრის მარაგის იდეა იყო ძალიან მარტივი, ოცებ ჩვენი მეგობარი ზურა ნიჟარაძე ჩავიდა სარდაფში და დაინახა, რომ ძალიან ბევრი ქილა ჰქონდა მზად და იფიქრა, რომ ხომ არ გამეზიარებინა ეს იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ აქვს ზამთრისთვის არაფერი, ანუ ვინც ვერ მოემზადა ზამთრისთვის. აქედან წამოვიდა იდეა, ანუ იდეა იყო ძალიან მარტივი, ძალიან სპეციფიკური, მხოლოდ ეხებოდა სახში არსებულ პროდუქტებს, მაგრამ მე პრაქტიკაში მალევე რამდენიმე დღეში რაღაცნაირად განვითარდა. ჩემი აზრით, ყველაზე მეტად ზამთრის მარაგი არის რეაქცია რაღაც იმ რეგულაციებზე, სახელმწიფო რეგულაციებზე, რომელიც ჩვენი აზრით არ მუშაობს, რომლებიც ჩვენი აზრით ვერ იმუშავებს, რომლებიც ჩვენი აზრით ადამიანს აყენებენ იმაზე უფრო მძიმე მდგომარეობაში, ვიდრე ჩვეულებრივ მათი მძიმე მდგომარეობა. ამიტომ გადავწყვიტე შემოგვეკრიბა მეგობრები, რომლებსაც სჯერათ იმ იდეის, რომ ადამიანია მთავარი ღირებულება და გვეპოვნა დახმარების საჭიროების მქონე ადამიანები. დიდი ბოდიში ფოკი, აი მე გამიგია ბევრისგან, რომ იცი რა, რატომ უნდა დაეხმარო ვიღაცას, ვთქვათ, აი ესე საკვებით ან ფულით, როდესაც შესაძლებელია რომ რაღაცა სახელმწიფო აიძულო და ის დაეხმაროს, ვთქვათ, ან რაღაც პენსია გაზარდოს, ან შემწეობა დააწესოს. ძალიან
ბევრი მაგალითად მე კამათი მქონია ჩემ კოლეგებთანაც, აი თქვა ევროპელი კოლეგები, ვინც ამბობდა, რომ იცი რა ეს არაეთიკურიც კი არის დახმარების მიღება კონკრეტულად მეორე ადამიანისგან. რატომ არსებობს სახელმწიფო? მე კიდე მოულოდნელად მომეწონა ძალიან ორიგინალურია და ძალიან თბილი. მე უბრალოდ მაინტერესებს ის ზამთრის მარაგი ამოიწურა უკვე თუ როგორ? არა. სამწუხაროდ არა. სამწუხაროდ იმიტომ რომ ზამთრის მარაგი ამოიწურება მაშინ, როცა მისი საჭიროება არ იქნება. ახლა ეს ისე ჟღერს, თითქოს არასდროს არ არის. მატერიალურად, ანუ ის სარდაფში კილები დარჩა კიდე? სარდაფის კილების იდეა ტრანსფორმირდა და გახდა ბევრად უფრო მასშტაბური. გადავედით არა მალფუჭებად პროდუქტზე, მალფუჭებადზე, შევეხეთ ბევრ სოციალურ ისეთ თემებს, რომლებსაც მართალი გითხრათ თავიდან საერთოდაც არ გეგმავდით. შევეხეთ წიგნების თემატიკას, სათამაშოების თემატიკას, განსაკუთრებით შიშუმ პირებთან დაკავშირებით. ძალიან დაფართოვდა იმდენად რომ ახლა რომ ვუყურებ მეშინია. ვერ გეტყვით რომ ცოდნოდა რა იქნებოდა ამის განვითარება, ჩავერთვებოდი თუ არა პირველივე წამიდან. იმდენად საკმაოდ დიდ შიხებში დავდივართ. ზოგჯერ ხელისწესებითაც. ამის აღიარება ალბათ არ უნდა გაგვიჭირდეს, მაგრამ ძალიან დიდ სოციალურ პრობლემებს შევასკდით. პირდაპირ გუშინ გიორგი გამოთქვა აზრი, რომ ეს უფრო ხوار ჯობია, რომ წავიდეს, ასე ვთქვათ, სამოქალაქო პოლიტიკური მიმართულებით, თუ სწორად. აუცილებლად მეც იმ აზრზე ვარ, რომ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა სახელმწიფო, ამაზე ხო ეს ხომ არ არის სადავო, რომ სახელმწიფო უნდა აკეთებდეს უბრალოდ გუშინდელი შემთხვევა რომ გავიხსენო, საპატრიარქოსა და ქართული ოცნების მთავარ ოფისს შორის ერთი ბებო ცხოვრობს ქუჩაში. არათუ სკამეიკაზე ან სადმე, აი ტროტუარზე წევს ქალბატონი. სახელდაგვარს არ დავასახელებ, მაგრამ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ნახოს და რაღაცის დაეხმაროს ან ჩაი გაუნაწილოს ან სადილი. და ამ ქალბატონმა დაწვა ის საბნები, რაზეც ფიზიკურად იწვა, რომ გამთბარიყო. ეს ფაქტი, ამ ისტორიის მიღმა ძალიან ბევრი დეტალია, როგორ მივიდა ეს ქალბატონი აქამდე, რატომ არ მიდის თავში საფარში, კითხვები ბევრი გროვდება, მაგრამ ის ფაქტი, რომ საპატრიარქოსა და ქართული ოცნების ოფისს შორის ასეთი რამ ხდება, ამ ისტორიის მიღმა მე როგორც ორგანიზატორს პრინციპში არც არაფერი არ მაინტერესებს. გონია რომ ზუსტი ის არის, ასე ვთქვათ, სიმბოლო ჩვენი დღევანდელი ხალხის. ძალიან ზუსტი და ძალიან მტკინვეული ამავდროულად. არსებობს გარკვეული ნაწილი, სადაც შეიძლება შევიდეთ, სახელმწიფოს მოვთხოვოთ აღასრულოს თავისი პასუხისმგებლობა, მაგალითად თავშესაფრების ნაწილში, მე პირადად არ შემხედრია ბენეფიციარი, რომელსაც სურს თავშესაფარში გადასვლა. არასდროს არ შემხედრია. მთელი ამ თვენახევრის განმავლობაში და შეიძლება ვიღაცისთვის მოკლე პერიოდია თვენახევარი დასკვნების გამოსატანად, მაგრამ ჩვენ 24/7 ამ საქმიანობაში ვართ გადართულები. ვერ ვნახე ვერც ერთი მოდით ეს სახელმწიფოს საკითხი ცოტა ეს რაღაცა დავშალოთ სხვადასხვა კომპონენტებად. ხო, აი არ უნდათ გადასვლა. ხო, რაღაცა ნდობის ალბათ საკითხი, არ ვიცი, ამაზე შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ, მაგრამ იმაზეც ვისაუბროთ, მოდი აქტივიზმის თვალსაზრისით, ან რა შეგძინათ ამ გამოცდილება. ვთქვათ, გიორგი, ხო არა ვთქვათ ჯერ აი რას გულისხმობთ ამ სიტყვაში აქტივიზმი, ნუ რა ვიცი რა. ხო, ან თუნდაც ეს ვთქვათ, აი როგორ გესმის, რა ვიცი, მე შემიძლია ჩემი აზრი ვთქვა, მაგრამ მოდი თუ გინდა მოგიშენთ ჯერ აი რას გულისხმობ აქტივიზმს, რას დაარქმევთ, ვთქვათ. სწორად ვიყენებთ ამ სიტყვას ეხლა? მე სამ სიტყვას ვიყენებ იქიდან გამომდინარე, რომ გუნდის წევრები, როგორც ძირითადის, ასევე სტაფ სტრუქტურის და ასევე მოხალისეების, ყველა შედგება სამოქალაქო აქტივისტებისგან. ეს არის ერთ-ერთი მახასიათებელი, მაგრამ ეს არ მგონია იყოს საკმარისი დეფინიციისთვის, ხომ? მეორე არის ის, რომ რეალურად ვაკეთებთ იმ საქმეს, რომელსაც იდეოლოგიურად პრინციპში არც ერთი არ ვეთანხმებით. ამიტომ არ არის მარტივი იმ საქმის კეთება, რომელსაც ესე პირდაპირ არ ეთანხმები, არ გვინდა რომ პური მივცეთ, გვინდა რომ პურის ცხობა ვასწავლოთ. მაგრამ ამ ეტაპზე, აი ამ რეგულაციების ფონზე ის, რასაც სახელმწიფო უნდა აკეთებდეს, ამის პასუხისმგებლობა კი არ ავიღეთ. პასუხისმგებლობა რო აგვიღო, გამოდის, რომ მათ ძალიან შეუმსუბუქებდით საქმიანობას, ხომ? მათ ნაცვლად კი არ ვაკეთებთ, უბრალოდ ამ ყველაფერს იმიტომ ვაკეთებთ, რომ დავანახოთ თუ რა არის გასაკეთებელი. ეს მესიჯ ბოქსი რამდენად თუ არასწორად მიდის, მაშინ ეს ჩვენი ბრალია. ესე იგი სწორად ვერ ვეუბნებით, ესე იგი მეტად ბუკვალურად უნდა ჩავუშალოთ. მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ დავანახოთ
შევნახოთ სახელმწიფოს, რას უნდა აკეთებდეს ის. ამ ნაწილის გამო უფრო მგონია ჩვენი საქმიანობა აქტივისტური. და აი ახსენე რომ თქვენ იყავით აქტივისტები მანამდე სანამ ეს დაიწყებოდა მაშინ აი ისევ და ისევ აქტივიზმის გასარკვევად რას აკეთებდით მანამდე და შეიძლება თუ არა ზოგადად თქვათ რომ აქტივიზმი ეს არის ის რაზეც აი პოეტი ამბობდა რომ არც კაცი ვარგა თუ ცხოვრობ ამ სამყაროში ესე იგი რაღაცა გააკეთე ხელი გაანძრიე საერთო საქმეს შეხედე დაფიქრდი მასზე და ნუ თუ შეგიძლია წვლილი შეიტანე მის განხორციელებაში. მანამდე იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი პერიოდი, როდესაც მივახციეთ გარკვეულ ასაკს, რომ დაიწყო აი ცნობიერი ცხოვრება, უკვე გააზრებული პასუხისმგებლობა ავიღეთ საკუთარ გადაწყვეტილებებზე, ბევრი შეკითხვა გაგვიჩნდა მე და ჩემს სამეგობროს, როგორ უნდა მოვიქცეთ, როდესაც პროტესტი გვიჩნდება. და იმის მერე დაახლოებით 10 წელი გავიდა და ეს კითხვა ისევ მაქვს, რამდენად სწორად ვიქცევთ, როდესაც პროტესტი გვიჩნდება, რა შეიძლება იყოს ინსტრუქცია, ხო, ამ ყველაფრის. ბოლო დაახლოებით 10 წლიანმა პროტესტმა მგონია რომ ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ კარგი აქტივისტთა გუნდები გამოძერწა. ეს არ ვიცი დაგეგმილად, დაუგეგმავად, ალბათ მონაწილეების დამსახურებაც დიდია ამაში, მაგრამ რაღაცები ვისწავლეთ. მაგალითად თუნდაც დაორგანიზების ნაწილი, თუნდაც ის ნაწილი ვისთან ერთად შეიძლება ჩაიდინო აქტივიზმი, იმიტომ რომ აქტივიზმის გაკეთება არა, ჩადენა სჭირდება, საკმაოდ ზოგიერთ შემთხვევაში რისკებთანაც არის ხომ დაკავშირებული. ჩვენ ვსაუბრობთ საპროტესტო რაღაცა ასე ვთქვათ პერფორმანსებზე, არა? კი, მათ შორის. რაღაცნაირად მრავალწლიანი გამოცდილება დაგროვდა, რა შეიძლება იყოს რეაქცია, ამიტომაც უძახი სამთრის მარაგის რეაქცია, აქციაზე დგომაც რეაქცია, ის პერფორმანსებიც რეაქცია. გიორგი, შენი აზრი მაინტერესებს, თქვათ, აი მე რაღაცით აღშფოთდი და გაუზიარე მეგობრებს ჩემი აზრი. ნუ განსაკუთრებით ახლა ეს ვირტუალურ სივრცეში არის ადვილი. ეს არის აქტივიზმი თუ არ არის активიზმი? იცი რა, აქტივიზმი აუცილებლად არის. უბრალოდ მე მგონია, როდესაც ამ აქტივიზმზე ვლაპარაკობთ და ეხლა მე ფოკუსთანაც მინდოდა ამაზე ვლაპარაკი, არის ასეთი ეფექტური აქტივიზმი და არის აქტივიზმი, რომელსაც ნაკლები შედეგი მოყვება. ან შეიძლება შედეგი საერთოდ არ მოყვეს. რა, მე ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი ზოგადად სოციალური ქსელების მიმართ და გონია რომ კი, რა თქმა უნდა, ის გარკვეული ტიპის კაპიტალს ქმნის, ანუ და პოზიტიურ კაპიტალს, თქვათ, პოზიტიური ცვლილებებისთვის, მაგრამ ამოქმედების ნაწილში საკმაოდ სუსტია და ხშირ შემთხვევაში, რა ვიცი, ალბათ უფრო რაღაცა ბუშტის მას ბაბლს რო ეძახიან, ასეთ, ესე იგი, რეალობაში უფრო გვაცხოვრებს, ვიდრე ანუ ფაქტებთან შეხება ნაკლებად გაქვს, როცა სოციალურ ქსელებზე ხარ დამყარებული რა თუ და დაიმედებული ხარ ამ სოციალური ქსელების დინამიკით. რატო გიორგი, იმიტომ რომ ფეხები ჩუსტებშია და არა ქუჩაში ბათინკებში? აი მე მგონი დიდწილად ზუსტად მაგიტომ. იმიტომ რომ ვერ ისწავლი გუნდაობას თოვლის ხატვით და თოვლზე ფიქრით რა. ის უნდა წახვიდე უბრალოდ და თოვლში გააკეთო ეს ყველაფერი, ხელიც უნდა გაგეყინოს, უნდა დასროლდე კიდეც, უნდა გაცივდე კიდეც და მეორე გუნდაობისთვის მზად იქნე. აი ეს რეალური პრაქტიკული მზადება ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა ჩვენ სხვადასხვა ქვეყნებში უყურებთ ძალიან ეფექტურ ჩართულობას სოციალური ქსელების და ზოგადად ახალი ტექნოლოგიების აქტივებში. ხო, იქ ბელორუსში ნიღბები ჩამოხსნეს მაგალითად პოლიციელებს, არა? ამ სწორედ ამ ტექნოლოგიების გამოყენებით და უამრავი ისეთი ადგილიდან მოგდის ინფორმაცია, რომ ის არის, რა ქვია, იქ არც ვერც მივიღებდი ტექნოლოგიები რო არ ყოფილიყო. ეხლა სხვადასხვა დღეს უყურებდი ნავალნიმ ციხეში ყოფნისას გამოაქვეყნა კრასნოდარის სასახლის ფოტოები. და აი სხვა შორის ეხლა უყურებდი სანამ ჩვენი საუბარი დაიწყებოდა. რა არის საინტერესო, იცით, ეხლა ვნახე დღეს ცოტა რომ ვემზადებოდი ჩვენი საუბრისათვის, ახალი გამოთქმაა შედარებით ჰაქტივიზმი, ანუ ჰაეთი. ჰაკერისა და აქტივისტის ნაჯვარი, ხო? ანუ ინტერნეტში გრძელდება სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ჩვენი ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი. ხო, მაგრამ საბოლოო ჯამში, როდესაც რაღაცაა გასაკეთებელი, დემოკრატია ძალიან რეალური ამბავია და მოქმედებს საარჩევნო ყუთთან, პროტესტის გამოხატვას, აი
ალბათ აქ კულტურული მომენტებიც არის. შეიძლება ესტონეთში მეტი ეფექტი ქონდეს სოციალურ ქსელებს და კარგ დემოკრატიებში, ვთქვათ, ეხლა ესტონეთი იმიტომ მოვიყვანე, რომ იქ ძალიან პოპულარულია ეს თანამედროვე ტექნოლოგიები, ხო და იქ მეტი ყურადღება მიექცეს, მაგრამ ფაქტია, რასაც ვუყურებთ საქართველოში ცუდ დემოკრატიებში, ხო, აი რაღაც ახალ დემოკრატიებში ძალიან მნიშვნელოვანია ფიზიკურად, სადღაც დგომა ფიზიკურად რაღაც ჩვენება იმისა, რომ შენ რეალური განწყობა გაქვს. ხო და აი აქ ცოტა სოციალური ქსელების ამჯერ, აი ზამთრის მარაგიც სწორედ ამიტომ მომწონს. შეიძლება ძალიან ბევრი ილაპარაკოს სიღარიბეზე, მაგრამ რაღაც მომენტში უბრალოდ შეიძლება ადგე და ვიღაცა საჭმელი მიუტანო. ხო, კარგი, საინტერესოა აი თქვენი აზრი მართლა, ვთქვათ, ეხლა ეს ახალი წლები იყო და ზოგადად ადამიანი მოდუნებულია. მაგრამ გავიდა თითქოს ეს პერიოდი, სიცივე არ არის. ანუ რა უნდა დაიწყოს, დაიწყება თუ არა, ვივლით ქუჩებში და რას გავაკეთებთ? რთული შემთხვევა. იმიტომ რომ ბოდიში აი თან სიჩუმეც ჩამოვარდა, მეორე ხო ყველაფერ ძალიან მნიშვნელოვანს და კარგს და აუცილებელს, მოდი ესე ვთქვათ, ასევე გარდაულად აქვს მეორე მხარეც, ხო, ჩემ ახალგაზრდობაში იყო გამოთქმა, რომ რას უპაკრიშკასავით გარეთ გდია. ანუ ამანაც იცის დაღლა მოყირჭება, აი როგორ უნდა დაიცვა აქ რაღაცა ოქროს შუალედი როგორ დაიჭირო, რომ ეს ბოლოს არ გახდეს, ნუ აი მოსაბეზრებელი. მაგალითად მე ბოდიში ვიხდი მთელი ჩემი გონება მაინც ზამთრის მარაგზეა თვენახევრის განმავლობაში თავდამომდე გადართული. რაზეც საუბრობდით ეს ჰიბრიდული შერწყმა ქუჩაში დგომის და სახლის პრაქტიკულად ზამთრის მარაგი ესეცაა. ის რომ დავდივართ, მივდივართ პირადად მეცნობით ეს ნაწილი ჩვენი საქმიანობის განუყოფელი ნაწილია, მაგრამ რომ არა ინტერნეტ რესურსი ძალიან ბევრ რამეს ვერ დავაორგანიზებდით ეფექტურად. გაცილებით მეტ დროს დავხარჯავდით. შესაძლოა პროტესტის დაორგანიზების ნაწილშიც ესეც დაგვეხმაროს, ეს დაგროვილი გამოცდილება. მაგალითად, ეს უბრალოდ წინა თემას რო შევეხოდა. დეკემბერში იყო განსაკუთრებული მომართვიანობა. შეიძლება არასწორად ვაზოგადებდე, მაგრამ იანვარში იყო. არ ვიცი ეს იანვარი რაღაც ძალიან ზარმაცი თვეა ყველანაირი გაგებით თუ რა ხდება, არ ვიცი, მაგრამ დეკემბერში მქონდა აბსოლუტური ბუმი. როგორც მომართვიანობის თვალსაზრისით პოტენციური ბენეფიციარების, ასევე შემომწირველების კუთხით. იანვარში ეს ყველაფერი მინელდა და ეს იყო მოსაოდნელი. თავიდანვე ვიცოდით, რომ იანვარი მკვდარი თვე იყო. ბოდიში ეს შიზე ხარ ძირითადად ფოკუსირებული მთელ საქართველოზე. 12 რეგიონში 12 მობილური ჯგუფი ყავს სხვადასხვა რეგიონში და ხდება ყველგან იგივე ის იყო დინამიკა ამ დეკემბერსა და იანვარს შორის. სამწუხაროდ ყველაფრის გული ყოველთვის არის თბილისი. სამწუხაროდ, იმიტომ რომ თუნდაც აქტივიზმის შეტანა რეგიონში, აი საქველმოქმედო ნაწილშიც კი ძალიან რთული აღმოჩნდა. ადგილზე არ იქნება ხოლმე ესე მარტივად რეგიონალური ჯგუფები, ამიტომ რა საინტერესო თემა არის გიორგი უყურე, აი საინტერესო თემა. რა აბრკოლებს აქტივიზმს? აქტივის აბრკოლებს აბსოლუტური ინერტულობა, იმდენად პასიურები არიან, რომ ერთი მხრივ პასიურები არიან და მეორე მხრივ ბენეფიციარებიც ხომ მოგმართავენ. პირობითად ავიღოთ ხაშური. მიუხედავად იმისა, რომ ხაშურში არაჩვეულებრივი კოორდინატორი ყავს და ბოდიში მას, მაგრამ ხაშური იყოს მაგალითი. თუ ხაშურიდან 50 ბენეფიციარის მომართვა მაქვს, 5 ადამიანიც არ აღმოჩნდა თავის დროზე იმისთვის, რომ დახმარება გაეწია ამ ადამიანებისთვის. ანუ უბრალოდ მიეტა ჩვენ სხვა ტიპის დახმარებას რეგიონის მე მგონი ზუსტად ეს არის აი ეს გამოცდილება პასუხი იმ კითხვაზეც. ესე იგი სწორედ იმ 30 წლიანი გამოცდილების ნაწილში ეს სამწუხარო ფრაზა რომ გარეთ გდია პაკრიშკასავითო დღემდე გვჩება ხო დღემდე გვიწევს რომ გარეთ ვიყოთ იმიტომ რომ როგორც კი სახლში შედიხარ და სახლში ჩაჯდები მაშინვე გარეთ რაღაც ან ინგრევა ან რაღაცას გართმევენ ან რა ვიცი ხო მაგრამ გიორგი აი რატო ჩდება ესეთი სკეპსისი რატო არ უნდა გავაგრძელებ ანუ არ დამისრულებია ესე იგი აი ეს ხაშურის მაგალითი იყო მაგრამ სხვაგანაც ბევრი იქნება ესეთი მაგალითი და აქ მე მგონი სწორედ ეს გამოცდილების მომენტია ან ძალიან ცოტა ყავს ადამიანი რომელსაც რეალურად გაუკეთებია რა და როდესაც არ გაუკეთებია ეს შიში რიდი
აი ეს გამოუცდელობის, ესე ვთქვათ, უცხო გამოცდილების შიში ეს მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ანუ ვიღაცა უნდა მივიდეს, აი დარწმუნებული ხარ ხაშურში როცა ჩავა ვიღაცა ან ნებისმიერ სხვა რეგიონში ხა იქ უკვე არის ხო, სადაც არის ჩავა ვიღაცა გააკეთებს თვითონ წაიყვანს იქაურ ადამიანს და აჩვენებს ეს როგორ კეთდება, მეორე დღიდან ამუშავდება. ეს გამოცდილების გადაცემა ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მაგრამ გიორგი 30 წელი გავიდა მას მერე, რაც სხვათა შორის დონორების დახმარებითაც ასეთ რამეს აქვს წაქეზება, ხელისყრა, დახმარება. მაინც თბილისში ალბათ ისევ და ისევ თბილისში ხო? თბილისში ბიჭილად და ისიც რაღაცა ჯგუფში. აი ძალიან ხშირად მგონია რომ სხვათა შორის აი ძალიან სულ ამას ეხლა ვფიქრობ ხოლმე ბოლო დროს რომ რაღაცა ეს დონორების მიერ მხარდაჭერილი ინიციატივები დაემსგავსა რაღაც ბორანს, რომელიც გამობმულია ნაპირზე, ან რაღაცა თოკზე და დადის ერთი ნაპირიდან მეორეზე რა, ეს ბორანი, რომელიც პრინციპში თვითონ არც ერთ ნაპირს არ ეკუთვნის, მაინც წყალშია. და შეიძლება რაღაც დროს წყალი მოდიდეს და წაიღოს ეს ბორანი. აი თუ გადავხედავთ ამ გამოცდილებას, ხო? რა ვიცი, აი ფოკი, როგორ ვფიქრობ, შენ რაიმე გამოცდილებითი ხელმძღვანელე, როდესაც ამ ზამთრის მარაგში ჩაერთე? აი მინდოდა მე ხელმძღვანელობის გამოცდილება შენთვის მნიშვნელოვანი იყო? მინდოდა, მართალი გითხრა, მინდოდა უბრალოდ პროცესები იმდენ სწრაფად განვითარდა, იმის დრო არ მქონია, რომ ვერ დაველოდებოდი იმას, ვინ გამოიჩენდა კეთილნებას და გამიზარებდა გამოცდილებას. ხო, ანუ მაგრამ გამოცდილება შეიძლება არავინ გაგიზიარა. შეიძლება ის მომენტიც იყოს, რომ ეს გამოცდილებები იკარგება. ანუ ეს ბორანი კლავაც წყალში რჩება, ვერ დავაფუძნეთ ამ ნაპირზე რაღაც ძლიერი სამოქალაქო ინსტიტუცია, რომელიც აი თვითგანახლების და იმის რა ქვია გამოცდილების გაზიარების უნარის მქონე იქნება. და გიორგი კითხვა ჩდება რატო ეხლა ჩვენ მე ასაკობრივად კიდე უფრო მეხება ალბათ წლები გვაქვს რაღაცა ასე ვთქვათ აი ამ საქმეებში თითქოს გატარებული რომ თეორიულად გვესწავლა და ფულის შოვნაც ორგანიზაციებისთვის როგორ ხდება, სად ვიპოვნოთ დონორები, რომ რაღაც კარგ საქმეს მოხმარდეს, ხო, არ ვიცი, რაღაცა წიგნის გამოცემით დაწყებული და რაღაც სოციალური პრობლემების გადაწყვეტით დამთავრებული რომელიმე სოფელში, მაგრამ მაინც ვლაპარაკობთ და მე გეთანხმები, რომ ეს არ არის მასობრივი, ამით არ ცხოვრობს ყოველი რიგითი საქართველოს მოქალაქე. რატო? ერთ აზრს დავასრულებ. როდესაც აი გიორგი მკითხა გამოცდილება საიდანო. არ დავლოდები ვარ 28 ნოემბერს გვერდი გაკეთდა მე უკვე 1 დეკემბერს კავკასიურ ინსტიტუტში საკუთარ სამუშაო მაგიდაზე დავიწყე ნივთების ჩაბარება. არ დავლოდები ვარ ვინ დამაფინანსებდა ვინ რაღაცას მოქმედებიდან დავიწყე შესაბამისად პირველი კვირა დაუშვი ძალიან ბევრი შეცდომა. სამაგიეროდ ის ფაქტი რომ ახლა ძალიან ბევრ ადგილზე საქართველოში მობილური ჯგუფები გვყავს, ეს მერე დადგა თბილისიდან საუკეთესო გამოცდილების გაზიარებით. მე ძალიან მწყდებაგული რომ ეს ყველაფერი ისევ და ისევ თბილისიდან მოხდა, მაგრამ უბრალოდ სხვა გზა არ იყო. წინააღმდეგ შემთხვევაში პროცესები გაიწელებოდა. მაგრამ თბილისიდან მოხდა პირდაპირ ვუთხარი, ვცადე ეს, ამან არ იმუშავა, ამან ცუდად იმუშავა, ეს ნორმალურია, ეს კიდევ უკეთესია. რომელიც შეგიძლიათ აქიდან. ამ დონეზე აეწყო, ანუ ყველა ნაბიჯის ამ რაღაც დეტალური შეთანხმება მოგვიწია. საუკეთესო გამოცდილების გაზიარება იმუშავა, საბოლოო ჯამში იმუშავა, მაგრამ მზად უნდა იყოს ორივე მხარე იმისთვის, რომ ერთმა გაუზიაროს საუკეთესო გამოცდილება და მეორემ მიიღოს. აი ჩემი აზრით ეს არის ზუსტად ეს უნდა მეთქვა, ეს არის მთავარი პრობლემა, რომ დიალოგის რეჟიმი უნდა ნარჩუნდებოდეს, რომელიც გარკვეულ ნდობაზე დგას. ან მაგალითად ის ვისაც სურს რაღაცის კეთება, უნდა ენდობოდეს, თქვათ, იმას ვისაც გაუკეთებია. და მე მგონი აი აქ გვაქვს სწორედ რაღაც წყვეტა, ანუ როგორც ჩანს ისინი ვინც აკეთებენ საკმარისს არ აკეთებენ, რომ ეს ნდობა მოიპოვონ რა. და ამიტომ თქვათ აი რაღაც შეიძლება იმ წუთში იმ მომენტისთვის ან მეორეა კიდე რომ თქვათ კარგად როცა არ ესმის ადამიანს გონია რომ ეს იმდენად ადვილია რომ არ სჭირდება არანაირი თქვათ გამოცდილების გაზიარება. ნუ ეხა რა უნდა ქუჩაში სიარულს ხო წადი და იარეს. ზუსტად ასეთივე სიმარტივე შეიძლება რაღაცა პრიმიტიულად წარმოგიდგენია ყველაფრის კეთება. ეხა რა უნდა რაღაც დახმარებას აიღე, ქილა წაუღე ვისაც სჭირდება მიეცი.
მაგრამ როდესაც მასშტაბზე გადიხარ, ხო, როგორ უნდა აკეთო, აქ უკვე შემოდის ცოდნის და გამოცდილების საჭიროება და როგორც ჩანს ამორის ერთმანეთთან თანხვედრა ვერ ხდება. აი რატო ვერ ხდება? აი ალბათ რა ვიცი მე ხა მაგალითად ერთი მიზეზი შემიძლია ვთქვა რომ სიზარმაცე. აი სიზარმაცე არის რაღაცნაირად ერთი მთავარი ცუდი თვისება, რომელიც აი ამ რაღაცა ურთიერთობას შესაძლებელს გახდიდა რა, იმიტომ რომ აი გადადება რაღაცების მუდმივად მე ხა საქართველოში არ ვცხოვრობ ყველანი და დღემდე ძალიან იშვიათი მაქვს საქმე, რომელიც ზედმიწევნით იგეგმება და რაღაცა ყველაფერი რაღაცა სპონტანურადაც ხდება. ხო და ესეც სიზარმაცის მომენტია რა. არ გინდა დაგეგმო. აი მე როცა გახდება საჭირო, მე მოიფიქრებ და აი ესე. არქი, გიორგი, ნელ-ნელა უნდა შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი საუბარი, მაგრამ ალბათ ეს ისეთი თემაა, რომელსაც ამ ერთი გადაცემით ჩვენ ფორმატში ნამდვილად ვერ დავემშვიდობებით, ხო? აქტივიზმი რა არის ეს და რა უშლის მას ხელს. და ნუ რაღაცნაირად აი შეჯამებისკენ წავიდეთ, მაინც შენ ამბობ ერთი მიზეზი ეს არის სიზარმაცე, რაღაც ფსიქოლოგიურ კულტურული მხარეც აქვს ამას, ზოგადად ზარმაცები ვართ. თუ კიდე რა მიზეზებზე შეიძლება ლაპარაკი, მაშინ თუ რა უშლის ხელს, რომ აი ის რასაც აკეთებენ ეს მშვენიერი ახალგაზრდები უფრო მასიური იყოს. მე დავასახელებდი კონკურენციასაც. კონკურენციასაც. პრაქტიკა მაჩვენა, რომ ქველმოქმედებაშიც კი კიდევ ერთხელ და კიდევ ბევრჯერ გავიმეორებ, ჟურნალისტები ყოველთვის ცდილობენ დაგვიძახონ კეთილები, კარგები, ასეთები და ყოველთვის ამას ვაპროტესტებ. არაფრით კეთილები არა ვართ, რა შუაში. მაგრამ კონკურენცია როგორ გიშლით ხელს? ხო, აი ამ ნაწილამდე მივდივარ თან. ჩვენ უბრალოდ რაღაცებს ამ ფორმით ვაპროტესტეთ. რაღაცები მოხდა, გადავიტენეთ და შესაძლოა უბრალოდ ეს იყოს ამ ბრაზის გამოხატვის ამ მომენტისთვის საუკეთესო საშუალება და მომენტი დადგეს უფრო სხვა ქმედებებზე გადავიდეთ და ამისთვისაც ალბათ ვართ კიდევაც მზად, მაგრამ ამ საქმიანობა მაჩვენა რომ ქველმოქმედებაშიც კი არსებობს რაღაც ტიპის კონკურენცია, რომელსაც შეიძლება მიუღებელიც კი ვუწოდოთ და მე ამგონია რომ ეს ქველმოქმედების ნაწილია უბრალოდ ადამიანთა გარკვეულ კატეგორიას ყოველთვის სურს იყვნენ იმ რაღაცის სახეები რასაც შეიძლება პრინციპში არც თუ ისე კარგად აკეთებდნენ. არც კი ისე სწორად. არ ვიცი, ბევრნაირად შეიძლება სათქმელის შეფუთვა და ფორმულირება, მაგრამ იგრძნობა, აქტივიზმშიც იგრძნობა. ვერ ვხედავ იმას, რომ ახლა აქტივისტთა ჯგუფები ერთი იდეის და ერთი მიზნების, შეიძლება მეთოდები განსხვავებული იყოს, ამაში რა არის პრობლემა, მაგრამ ერთი მიზნის ირგვლივ ახერხებენ თუ არა გაერთიანებას, გარკვეულ კონსენსუსს მათ შორის, რაც პოლიტიკისთვის აუცილებელია, ამის რესურსს მე პირადად ვერ ვხედავ აქტივისტთა ჯგუფებში. საინტერესოა, თავისთავად ლოგიკურად თითქოს კონკურენცია ნიშნავს სიმრავლეს აი ამ სფეროში ადამიანებისას, რომლებსაც უნდათ რომ ერთმანეთს აჯობონ და საერთო საქმისთვის ეს კარგი უნდა იყოს, ხო? როგორც აი თავისუფალი ბაზარი, ეკონომიკური ასე ვთქვათ განვითარება, კონკურენცია უწყობს ამას ხელს. აქ როგორც ამბობდა, არავითარი უფლება არ მაქვს, არ დაგიჯერო, რაღაც ხელისშემშლელი გამოდის. ხო, მათ შორის. აჰა, ხო და ნუ პრობლემაა, უნდა ვისაუბროთ ამაზე, ანუ სიზარმაცე პლუს რაღაც ერთმანეთისათვის არასაჭირო კონკურენცია, ჯობია რომ სხვა რაღაცაში გავეჯიბროთ ერთმანეთს. არ ვიცი, იმდენი რამე არის გასაჭიროებელი. ერთმანეთისათვის ხელის შეშლა აქ, მაინც როგორც ჩანს, გავდივართ გიორგი ჩვენ კიდე სხვა თემაზე. განმანათლებლობაზე, სამოქალაქო განათლებაზე, სამოქალაქო საზოგადოებაზე, რომლის ტრადიცია ჩვენთან სამწუხაროდ საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული მინიმუმ მოიკოჩლებს. ცირა, ჩემი ერთ-ერთი мотиваცია და თავიდანაც აი დათო როცა ლაპარაკი დავიწყეთ, რომ ეს ჭრელი რადიო გაკეთებული იყო, სწორედ ამ თემებზე ლაპარაკი იყო. ამიტომ შეიძლება დღეს ჩვენ შევაჯამოთ ეს ჩვენი დისკუსია და ვთქვათ რაღაც ნაწილს შევეხეთ ამ თემის, მაგრამ აუცილებლად მომავალშიც სხვადასხვა ესე იგი კუთხით ეს გვექნება და პრინციპში ერთი იდეა ისიც არის, რომ აი როგორც ფოკი სხვა დამწყები აქტივისტებიც მოვიდნენ საზოგადოებას თავისი აზრი გაუზიარონ, გაიცნოს საზოგადოებამ ერთის მხრივ ეს ხალხი და ვთქვათ ეს ცოტა ესეთი გულწრფელი დიალოგი გქონდეს, დავინახოთ უბრალოდ რა გვჭირს, ხო? ანუ თუ ფაქტია რომ რაღაც გვჭირს, ფაქტია რომ
არ ვართ ისეთი წარმატებულები, როგორც გვინდა რომ ვიყოთ, როგორც სამოქალაქო აქტივისტები, როგორც თავისუფალი საზოგადოების, თავისუფლების იდეის დამცველები, არ ვართ არც ესეთი შედეგიანები, ამას თავის მიზეზები აქვს და მე პირადად ჯერა რომ მხოლოდ გულწრფელი ურთიერთობით, რაღაცების აღიარებით, რაღაცებზე, რა ვიცი, კითხვების დასმით არის შესაძლებელი რომ აი მოუძებნოთ გამოსავალი, იმიტომ რომ ამ გამოსავალს თუ არ მოუძებნით, უბრალოდ მართლა ესეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ რაღაცა ჭაობში ვდგავართ და ნელ-ნელა ვიძირებით. ჯერ ჰაერს სუნთქავთ, მაგრამ ეს დროებითია რა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს სტუმარს. მადლობა თქვენ ბერიკ. და ნუ თემა ისეთია, მართლა ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზეც, თუ რითი განსხვავდება. მოდი ისევ რუსულ სიტყვას ვახსენებ, იმიტომ რომ დიდხანს ვიცხოვრეთ საბჭოთა ერთიან ოჯახში, ეგრეთ წოდებული ობივატელი, რომელიც რაღაცა ქართულ სიტყვასავით დამკვიდრდა და ქართულ ტექსტებშიც გვხვდებოდა ხოლმე. ანუ ჩვეულებრივი მაცხოვრებელი მოქალაქისაგან. ხო, და რატომ არის შეიძლება ჩვენთან მოქალაქეობის სიმცირე თუ სიმწირე ესეც სალაპარაკო თემაა. თუ არა და იმ დღეში ალბათ არ ვიქნებოდით, ის პრობლემები ამდენი არ გვექნებოდა, რა პრობლემებზეც დღეს მხოლოდ მცირედ ვისაუბრეთ. ძალიან მადლობა ფოკუს, ხო, ალბათ. პირიქით, მადლობა თქვენ და წარმატებები ჭრელ რადიოს გულშემატკივრებს. ოკეი, ოღონდ ნამდვილი სახელიც მითხარი. ფლორა. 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 ძალიან სასიამოვნო იყო, მეც გავიცანი ფოკი ფლორა. ჩემთვისაც ასე. კარგი, დამოდროებით. წარმატებები. დროებით, წარმატებები.